ჩვენი პროტესტი შეეხება ამ შემთხვევაში აი ამ ერთ კონკრეტულ ადგილს, მაგრამ ეს არის ერთი მაგალითი ამ დიდი და ცუდი ტენდენციისა, რომელიც უკვე წლები არის მიმდინარეობს ჩვენს ქვეყანაში, იმ ტენდენციისა, რომლის მიხედვითაც ძალიან ბევრი ადამიანისთვის და ალბათ ჩვენ და სამწუხაროდ უმრავლესობისათვის თავისი სახლი მთავრდება სადარბაზოს კარებით. იმის გარეთ უკვე აღარ აქვთ ადამიანებს შეგნება, რომ საზოგადო სივრცე არის ჩვენი. შესაბამისად, ძალიან აქტიურად ხდება მავნებლობა და ყველა პარკის, ყველა საზოგადო სივრცის და ყველა ჩვენი საკუთრების ათვისება და ლარებში თუ დოლარებში გადახურდავება. სამწუხაროდ, უკვე ვიზუალურად ჩანს ეს ყველაფერი. უკვე ყველა პარკი ძალიან დაპატარავებულია და რაღაცა ერთი-ორი ბასტიონი დარჩა, რომლის განადგურების შემთხვევაშიც, როცა გვეყოლება შვილები, ანუ ვისაც ყავს შვილები, გაასეირნებს მარტო ტროტუარზე, რომელიც ასევე ოკუპირებულია მანქანებით. საზოგადო სივრცე ჩვენია და ჩვენ ამ აქციით ვცდილობთ ამის დადასტურებას.